უყვარს ხალხს. კი, ძალიან მიყვარს, ჭაი მიყვარს. მეორედ მესტუმრე, ძალიან სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. მე მაიკო, მე მიქვია ადა. ადა, სასიამოვნო. ადა, როდის გვესტუმრე საქართველოში? რამდენი ხანია ცხოვრობ საქართველოში? 2022. ეხლა 3 წელი საქართველოში. მალადი, როგორ კარგად იცით ქართული. მადლობა, ცოტა-ცოტა ვიცი. მშვენივრად კარგად ვიცი. მე მესმის, მე კარგად ლაპარაკობ. მადლობა. დიდი მადლობა. შენ რომელი ქალაქში ცხოვრობ? ნიგერიადან. ნიგერია. აბუჯა. ძალიან სასიამოვნო. ქართული რომელი კერძი გიყვარს? მე მაგალითად, მეც მიყვარს. და ჯონჯოლი. ჯონჯოლი? კი. ლობიო მიყვარს და ლობიანი. ლობიო და ლობიანი. მე ხინკალი მიყვარს. ხინკალი. ხაჭაპური მიყვარს, ხაჭაპური არ გიყვარს? მიყვარს, მაგრამ აჭარული. აჭარული ხაჭაპური უნდა ჭამო ბათუმში. აჭარაში. ხარ ბათუმში დამყოფი? არა. აუცილებლად ესტუმრეთ ბათუმს, ძალიან ლამაზი ქალაქია და აუცილებლად დააგემოვნებთ აჭარული ხაჭაპური. გაგვილოდი, სულ კარგად მინდა იყო, სულ წარმატებები. ანუ საქართველოში მუშაობ? კი, სტუდენტი ვარ და მუშაობ. სამედიცინო სწავლა. სამედიცინო სწავლა? ინგლისური მასწავლებლობა. ინგლისურის მასწავლებლობა. სამედიცინო განათლება. ძალიან კარგი. სასიამოვნო. სასიამოვნო.